დიდი მადლობა. შეიძლება ხაბატონო გუგული და სხვა კოლეგებო თქვენ დაიღალეთ, უკვე გვიანი არის, მაგრამ გარწმუნებთ, რომ თქვენზე ბევრად უფრო მეტად დაიღალნენ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც გიყურებენ თქვენ, რომლებიც უყურებენ თქვენს უნიათო მთავრობას, რომელიც დღითი დღე აღარიბებს მათ. გუშინ ირაკლი ღარებაშვილის გამოსვლის დროს აქ და დღესაც, აი გამოსვლის პარალელურად დაეცა ლარი. თქვენი საჯარო გამოჩენა, ბატონო ირაკლი, და თქვენი მთავრობისა რაღაც გამაღზიანებელი სპაზმივით არის ეკონომიკისთვის. ყოველ თქვენ გამოჩენაზე და ლარის დაცემა არ არის ერთადერთი სიმპტომი იმ გავლენისა, რასაც თქვენ ახდენთ ეკონომიკაზე, რაც გამოიხატება ჩვენი მოქალაქეების გაღარიბებაში. დღეს თქვენ ჩვენმა კოლეგამ დავით ჭავჭავაძემ მკითხათ, გასაგებია, რომ თქვენ არ გაგაჩნიათ ამ კრიზისის დაძლევის არანაირი გეგმა, რადგან საერთოდ არ აღიარებთ კრიზისს, ამბობთ, რომ ყველაფერი კარგად არის, მაგრამ მკითხათ ჩვენმა კოლეგამ, გაეცანი თუ არა ჩვენს მიერ წარმოდგენილ 36 პუნქტიან გეგმას, რომელიც მთავრობის ლომაზე მოიტანეს ზურაბ ჯაფარიძემ და სერგო რატიანმა, და თქვენ თვით რომ არ გაცნობი ხართ და არც აპირებთ. აი ეს არის განსხვავება თქვენსა და ჩვენს შორის. თქვენ არ აღიარებთ კრიზისს, არ გაგაჩნიათ არანაირი გეგმა, არანაირი ხედვა და იმ ხედვას, რომელიც სხვამ შემოგთავაზოთ, არც კი განიხილავთ. ჩვენ ეს გეგმა და ხედვა გაგვაჩნია, ეს არის გადასახადების შემცირება, ეს არის ეკონომიკური დანაშაულის დეკრიმინალიზაცია და სხვა ღონისძიებები, რომელთაგან ერთ-ერთი არის სწორედ შეერთებულ შტატებთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებაზე მოლაპარაკებების დაწყება. და დიდი მადლობა, ბატონო ირაკლი, რომ აღიარეთ დღეს ის, რასაც მე ვამბობდი გუშინ და თურმე არ ყოფილა პრეზიდენტ ობამას შეურაცხყოფა, როგორც გუშინ ამტკიცებდით ჩემს მიერ წარმოთქმული ფაქტი, რომ თურმე მართლა პრეზიდენტ სააკაშვილს ჩაუყრია საფუძველი ამერიკის შეერთებულ შტატებთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულების პერსპექტივისთვის, რომელიც და 3-ზე მეტი დრო გავიდა ამ შეხვედრიდან და თქვენ მოლაპარაკების დაწყებაც კი ვერ შეძლეთ 3 წელიწადში და ოფიციალურად მოლაპარაკებების პროცესი რომ იყოს დაწყებული ახლა, ეს იქნებოდა ძალიან სერიოზული სტიმული ინვესტორებისთვის, რომ საქართველოს ექნებოდა საშუალოვადიან პერსპექტივაში წვდომა ამერიკის შეერთებულ შტატების ბაზარზე. უბაჟო წვდომა, რაც იქნებოდა მართლა შესანიშნავი სტიმული ჩვენი ეკონომიკისთვის. თქვენ მოლაპარაკებებიც კი ვერ დაიწყეთ, დღეს თქვენ ეს ფაქტურად ტრიბუნიდან აღიარეთ, რისთვისაც დიდ მადლობას მოგახსენებთ. ასე რომ ამ ხანგრძლივი განხილვის შემდეგ, ბატონო ირაკლი, მე მგონი დროა იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა მართლა უფსკულში არ გადაჩეხოთ, აღიაროთ, რომ თქვენ არ გაგაჩნიათ უნარი ეს ქვეყანა წაიყვანოთ წინ და სანამ მართლა გვიან არ არის, სანამ მართლა თავზე არ დაგონხო ეს სახელმწიფო, უბრალოდ წახვიდეთ თქვენი თანამდებობიდან. დიდი მადლობა.